საქართველოს მართველი კრიმინალური ავტორიტეტი ივანიშვილი აპირებს მასობრივად გააყალბოს 15 ივნის დანიშნული ადგილობრივი არჩევნები. აღნიშნული უმძიმესი დანაშაულისათვის მის ხელშია ათეულობით მილიარდი დოლარი, მთელი სახელმწიფო ადმინისტრაციული რესურსი, ფაქტობრივად გაუქმებული მრავალპარტიული სისტემა და რაც არანაკლებ მთავარია, საარჩევნო კომისიებში 12 წევრი და 11. ჩვენ დღეს მივმართეთ მსოფლიოს ყველა დემოკრატიული ქვეყნის მთავრობას, წამყვან ბანკებს და საფონდო ბირჟებს. გაყინონ და დააყადაღონ მილიარდების შავი ფული ბანკებში, საფონდო ბირჟებზე და ოფშორულ ზონებში. ხოლო არჩევნების გაყალბების შემთხვევაში მოხდეს რეჟიმის ლიდერთა სრული დიპლომატიური ფინანსური სანქციება, მათ შორის უცხოეთში გასვლის აკრძალვის ჩათვლით. რევოლუციური პარტია მთელი მსოფლიოს გასაგონად აცხადებს, რომ არ დაუშვებს ერის და ქვეყნის მომავლით შემდგომ ვაჭრობას. ქვეყნის შავა. თქვენ გახსოვთ, მე ვაპატიეთ პატარა იმას გავაკეთებ ექსკურს. 10 დღის წინ ულტიმატუმი ძალიან ცივილიზებული წესით დაუსვით ეძინებანიშვილს, რომ სანამ ჯერ კიდევ დროა, შეეტანა შესწორებები საარჩევნო კოდექსში, რომ ოდნავ მაინც ადამიანური ფული შექმნილიყო 15 ივნისისთვის. რა თქმა უნდა, მან ეს აკეთილია. ვითხოვდით ელემენტარულს, რომ არჩევნებში მონაწილე თვითონ პარტიას ყოლოდა თვითონ კომისიის წევრი. კომისიის წევრი თუ არა, წარმომადგენელი მაინც დახელფასებული ხო? 3700 წარმომადგენელი. როგორ უნდა დაუშვო მე სახლიდან მთელი დღე, რომ ყველის და პურის ფული მაინც არ მივცე, ხო? მაშინ როცა მისი კომისიის წევრები გახეთქილი არიან ბიუჯეტის ჭამით, ხო? არ გააკეთეს. ისევე როგორც არ აღგვიდგინეს უფასო სარეკლამო დრო ტელევიზიებში, რაც მათ თავს ესაყრელად აქვს. ისევე როგორც წაგვართვეს მიმეორებ კომისიის წევრები, წარმომადგენლების დაფინანსება, ოფისები და ყველა ის ელემენტარული პირობა, რის გარეშეც არჩევნებზე საუბარი ცოტა კომიკურ სახეს იღებს. მე მიმეორებ, რომ ძალიან ძიმე შედეგებს მოიმკის კრიმინალი მილიარდელი ერის ბეთთან თამაშით, რასაც იგი ეწევა და ეწევა ძალიან ცუდად ამას ყოველ ხედავს. არა მარტო საარჩევნო პროცესში.